გურჯაანის სააღზრდელო დაწესებულებებში დასაქმებულთა ხელფასები გაიზარდა. იანვრიდან ყველა თანამშრომელს ხელფასი 10%-ით მოემატა, ხოლო სრულგანაკვეთზე მომუშავეები კიდევ 125 ლარიან დანამატს აიღებენ. საბავშვო ბაღებში დასაქმებულები სიახლეს მიესალმებიან. მათი განმარტებით ყოველდღიურად დიდი პასუხისმგებლობა აქვთ და ანაზღაურებაც შესაბამისი უნდა იყოს. 2025 წელი გურჯაანის მუნიციპალიტეტის სააღმზრდელო დაწესებულებების თანამშრომლებისათვის დაიწყო კარგი სიახლით. დაანონსებული 10%-იანი მატების გარდა სახელფასო სარგოები ეზრდება დამატებით 125 ლარი განაკვეთის შესაბამისად. გარდა ამისა, ადმინისტრაციის თანამშრომლებისათვის იზრდება დაანონსებული 10%-იანი მატებით. ხელფასის მატება თითოეული თანამშრომლისთვის საკმაოდ საპასუხისმგებლოა და ეს უფრო მეტ სტიმულს და მოტივაციას მისცემს თითოეულ თანამშრომელს. ძალიან დიდი საპასუხისმგებლო საქმეა საბავშვო ბაღში მუშაობა ზოგადად და ძალიან დიდი სტიმულია როგორც ეს 10%-იანი დაანონსებული, ასევე ეს 125 ლარი პლუს დამატებული მთლიან განაკვეთისთვის. ყველასთვის არის დიდი სტიმული და შესაბამისად ანაზღაურება მოემატება ეს 125 ლარი განაკვეთის.